ევროპის ჩემპიონატზე წარმატებული სტარტის შემდეგ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები საფრანგეთთან დაპირისპირებისთვის ემზადება. მატჩის დაწყებამდე 2 საათზე ნაკლები რჩება. პირველი ტურის შემდეგ ჩვენი გუნდი ჯგუფის ლიდერია. საფრანგეთს კი ამ დროისათვის მხოლოდ 1 ქულა აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ნაკრებთან 3 ქულის მოპოვება სჭირდებათ. სლოვაკეთის ქალაქ ჟილინადან დავით ბანანაშვილი საუბრობს. 1 საათზე 20 დარჩა საქართველოს საფრანგეთის დაპირისპირებამდე. მოგეხსენებათ ჩვენ ვიმყოფებით ჟილინაში და ტრადიციულად ვართ ამ მოედანზე, საიდანაც ჩვენი კომაგები დაიძრებიან. ნელ-ნელა იკრიბება უკვე საქართველოს ნაკრების კომაგი ადგილზე და როგორც იცით 23 საათზე თბილისის დროით დაიწყება საქართველოს საფრანგეთის ძალიან პრინციპული მატჩი 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა ყველას მოეხსენება, ყველა გულშემატკივარს, ყველა ჩვენს მაყურებელს, რომ პირველი მატჩი რამაზ ვანაძის გუნდმა მოუგო პოლონეთის ნაკრებს ანგარიშით 2-1. ჯერჯერობით ამ ტურის შემდეგ ჩვენ ვართ ლიდერები, ვართ პირველ პოზიციაზე, ვეთამაშებით ტურნირის ერთ-ერთ მთავარ ფავორიტს საფრანგეთის ნაკრებს, თუმცა ამის მიუხედავად ჩვენი ნაკრების ფან-კლუბში და გულშემატკივრებში განწყობა არის ძალიან ამაღლებული და ყველა იმედოვნებს, რომ საქართველოს ნაკრები დადებით შედეგს მიაღწევს დღეს საფრანგეთთან და პლუს ამას შეძლებენ ჩვენი ბიჭები ჯგუფიდან გასვლას, რაც იქნება ძალიან მაგარი შედეგი. მოვისმინოთ ახლა ჩვენ კომენტარები და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. პირველ თამაშზე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი მუხტი მოგცა გამარჯვებამ და სამმაქულმამ და ვფიქრობ, რომ ჩვენ ბიჭებს აქვთ ძალა იმისი, რომ სუმცირე საფრანგეთთან ფრე-მაინც ვითამაშოთ და შემდეგ ეტაპზე გადასვლის დიდი ნაბიჯი გადავდგათ. ჩვენს გულშემატკივრებიც ასევე სტადიონიდან ვეცდებით, რომ მუხტი მივცეთ ჩვენს ბიჭებს. ჯგუფის ლიდერები ვართ პირველი ტურის შემდეგ, თუმცა ჯერ გარანტირებული ბუნებრივი არაფერი არ არის. დღეს გაცილებით თურმე ტოკოს ვეთამაშებით. როგორი განწყობა, როგორია მოლოდინი და ზოგადად რა θέλით ამ ევროპის ჩემპიონატისგან საქართველოს ნაკრების შესრულებით? მინიმუმ იმდენად რთული ჯგუფია, მოგეხსენებათ პირველი ტურის შემდეგ განსაკუთრებით ჩვენი ქვეჯგუფი, რომ ასევე არანაკლებ მნიშვნელობა ანიჭება დღევანდელ მატჩს, რომელიც პარალელურად გაიმართება ჩვენი ქვეჯგუფის მატჩზეა საუბარი პორტუგალიასა და პოლონეთს შორის. მოგეხსენებათ რეგლამენტის თანახმად 2 საუკეთესო გუნდი გადადის შემდგომ ეტაპზე და დავიტოვოთ ძალიან დიდი იმედი, რომ ამ ორ გუნდს შორის საქართველოს ნაკრების იქნება. მოკლედ 23 საათიდან ყველა ვქომაგობთ საქართველოს 21 წლამდე ნაკრებს აღნიშნულ ევროპის ჩემპიონატზე.